მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ ტრადიციული ტრენინგი გვაქვს პარტნიორებისათვის. Და მინდა დღეს ამ ტრენინგზე ვისაუბრო ზოგადად კომპანიის შესახებ და იმ გეგმების შესახებ, რაც უახლოეს მომავალში აქვთ დაგეგმილი. ეს უკავშირდება, რა თქმა უნდა, იმ პარტნიორებს, იმ ინვესტორებს, რომლებსაც აინტერესებს პარტნიორული პროგრამა ჩვენი კომპანიის. თუმცა შესაძლებელია საინტერესო გახდეს ასევე ჩვეულებრივი ინვესტორებისათვის, რომლებიც არიან თავიანთი საქმით დაკავებულები, ჩვენთან აქვთ ინვესტიცია გაკეთებული და აქვთ ნაყიდი სააქციო პაკეტები და აქვთ ინტერესი მხოლოდ იმის, რომ შემდეგ სარგებელი მიიღონ დივიდენდების სახით, ან რაღაცა კიდევ ბირჟასთან დაკავშირებული სარგებელი მიიღონ, თუ კი ექნება სურვილი, რომ მათ ეს აქციები გაყიდონ, ხო? მაგრამ ჩვენ ყოველთვის პარასკევობით, როდესაც ამ პლატფორმაზე, მიროპოლისის პლატფორმაზე ვიკრიბებით იმისათვის, რომ ვისაუბროთ იმ თემებზე ამ კომპანიაში, რაზე და სად შეიძლება განვითარება გააკეთოს ჩვენმა ინვესტორებმა, ხო? პირველ რიგში რეგისტრაციის შემდეგ ვადასტურებ პარტნიორულ პროგრამას. ეს არის დასტური იმაზე, რომ ადამიანი, რომელიც გახდა ინვესტორი Skyward Community-ში, მან მიიღო გადაწყვეტილება პარტნიორული თანამშრომლობა გააგრძელოს კომპანიის, ასე ვთქვათ, პარტნიორულ პროგრამასთან. რატომ ხსნი ამას ასე დეტალებში? იმიტომ, რომ არის დამოკიდებულება, რომელიც აქვთ ინვესტორებს კომპანიის მიმართ და ჩვენ მათთან პარტნიორულ პროგრამაზე არ ვსაუბრობთ. ასე ვთქვათ, ჭალებში ძალით არ ვთავაზობთ, რომ შეიძლება აქ ინვესტიციების მოზიდვა გააკეთოს და ქონდეს ჩვენს კომპანიაში შემოსავალი. ეს არაფერი არ ხდება კარნახით და ასე ვთქვათ ძალით. ეს ყველაფერი ხდება ნებაყოფლობით. ამ პლატფორმას აქვს საშუალება, რომ გაარკვიოს ნებისმიერი ახალი შემოსული ინვესტორი, რისი შესაძლებლობები არის მათთვის და შემდეგ ისინი ირჩევენ. თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, რომ სპონსორზეც ძალიან ბევრია დამოკიდებული, როდესაც თავშივე, თავიდანვე, როდესაც ხდება კონტრაქტის გაფორმება, ყველა შეთავაზება გააკეთოს ინვესტორთან. ყველანაირი შეთავაზება, რას ნიშნავს პოზიციის არჩევა კომპანია Skyward Community-ში. დღეს, მეგობრებო, არის რამდენიმე პოზიცია კომპანიაში. ხვალ შეიძლება კიდევ გაემატოთ ეს პოზიციები და როდესაც 15 ეტაპი დასრულდება და კომპანია გადავა აბსოლუტურად სხვა სიტუაციაში, აი მან შეიძლება იყოს ძალიან სერიოზული შეთავაზებები, ძალიან სარფიანი წინადადებები და სარფიანი გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს ჩვენმა ინვესტორმა და შესაძლებელია იმ პერიოდისთვის ბევრი პარტნიორი, ასე ვთქვათ, ინვესტორი არ იყოს მზად აი ამ შეთავაზებებისთვის. ამიტომ ჩვენ რას ვაკეთებთ? თუ კი დღეს საშუალება არის პარტნიორული პროგრამის შესწავლის, ასე ვთქვათ, მორგების ამ სიტუაციაში, მორგების შესაძლებელია, რომ უბრალოდ გაერკვიოს ადამიანი, ხო, რა შეთავაზებებია ჩვენთან, როგორ მუშაობს ეს შეთავაზებები, როგორი კმაყოფილი არიან ჩვენი ინვესტორები აი ამ შეთავაზებებით, ამ ქმედებებით, ამ პარტნიორული პროგრამით და ასე შემდეგ. თუ კი ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში ნელ-ნელა გავერკვევით, თუ რა არის ეს შეთავაზებები, რამდენად არის მომხიბვლელი, რამდენად მუშაობს ეს პროგრამა და რამდენად არის კმაყოფილი ეს ხალხი, ხო? ამ შემთხვევაში 15 ეტაპის დასრულების შემდეგ შეიძლება ეს სარფიანი შემოთავაზებები ბევრისთვის იყოს საინტერესო და მისთვის მზაობაც გექნებათ. გამიგეთ? აი რატომ არის, რომ ჩვენ ყოველთვის ამ ტრენინგებზე დეტალებში ვხსნით, რა შეიძლება მოგცეთ აი ამ კომპანიამ, Skyward Community-მა? ეს არის დეპარტამენტი, ეს არის ერთ-ერთი ნაწილი Skyway ჯგუფის, ანატოლი უნიცკის ჯგუფის, რომელიც მუშაობს დღეს ტექნოლოგიების განვითარებაზე, მშენებლობებზე, ახალი პროექტების განვითარებაზე და ასე ვთქვათ, ახალი პროექტების დაგეგმის და განვითარების საკითხებზე. და ეს ნაწილი, რომელიც მუშაობს კონკრეტულად საინვესტიციო ფონდია, რომელიც აკეთებს ინვესტიციების მოზიდვას ანატოლი უნიცკის, საერთო წილის 32%-ის რეალიზაციას აკეთებს 2014 წლიდან, მეგობრებო, და ეხლა არის 2021 წელი. აი ესე შეუჩერებლივ მუშაობს ამ წლების განმავლობაში ჩვენი პლატფორმა ამ კონკრეტულ მიმართულებაზე. თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, ის გეგმები, რაც აქვს კომპანიას, ის შემოთავაზებები, რომელიც ხვალზე გიქნება, ხო, სარფიანი წინადადებები, კიდევ ერთხელ უსმენ ხაზს, ეს არის წინადადებები, რომელიც ძალიან ბევრ ინვესტორს
ექნება ინტერესი, რომ ამ საკითხში ჩაერთოს. ამისათვის არის საჭირო მზაობა. აი, ამისათვის, რომ ჩვენ გქონდეს მზაობა, კომპანია, თვითონ კომპანია დირექტორთა საბჭო, მართველობითი საბჭო Skyward Communities, მუშაობს იმ პროგრამაზე, როგორ შეიძლება თითოეული პარტნიორის განვითარება მოხდეს რაღაცა პროგრამით, რომელიც იქნება ნეიტრალური პროგრამა, რომელიც არ იქნება მიკერძოებული, თქვათ, რაღაცა კუთხით, რაღაცა სისტემასთან და აი ახლა შემუშავება მიდის სასწავლო პროგრამის, რომელსაც ჩვენ კომპანიის და ქვეყნის ლიდერთა საბჭო გაეცნობა, მეგობრებო, და აი ამ პროგრამის გაცნობის შემდეგ ჩვენ დავიწყებთ ალბათ ამ მიმართულებით უკვე სწავლებას და მუშაობას. მე პირადად, როგორც საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი და როგორც ასე ვთქვათ, ჩემი გადაწყვეტილებით მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ პარტნიორებში მიმეცა დამატებითი ტრენინგები, რასაც ქვია პროფესიონალური კოუჩინგის ხაზი, და მე ამ გადაწყვეტილებით უკვე ერთხელზე მეტია ვმუშაობ გუნდთან. მე ასევე ჩემს პარტნიორებთან მქონდა შეთანხმება და კონტრაქტის დროს ჩვენ ვილაპარაკეთ ამაზე, რომ მათ აქვთ ინტერესი განვითარდნენ კონკრეტულად ამ ბიზნესში, კონკრეტულად როგორ გამოიყენონ ბიზნეს პლატფორმა, რომელიც Skyward Communities აქვს. აქაც იყო, რა თქმა უნდა, შეთანხმება და მე შეგპირდით, რომ აუცილებლად იქნებოდა ასეთი კუთხი ტრენინგები, რომელიც საშუალებას მოგცემდათ ბიზნესში გარკვევის, ბიზნესში განვითარების, შემოსავლებზე მუშაობის და ასე შემდეგ, ხო? აი ხო, პატარა პერიოდი გვჭირდება, რომ კომპანიას აქვს შემოთავაზებული ახალი პროგრამები, რის მიხედვითაც უნდა მოხდეს გადამზადება კიდევ ჩვენი პარტნიორების, როგორი იქნება ეს პროგრამა, რა შეთავაზებები იქნება, ასე შემდეგ. ჩვენ ამას გავეცნობით და უკვე შემდეგი ეტაპი გვექნება სწორედ აი ეს, როგორ განვითარდეს პარტნიორი ჩვენს პლატფორმაზე, რომ კონდეს შემოსავალი, რომ კონდეს განვითარება ბიზნესში, რომ ისწავლოს ზოგადად ბიზნესის აწყობა და განვითარება, რომ ისწავლოს ორგანიზაციის შექმნა და მისი განვითარება, ხო? გუნდის შექმნა და მისი განვითარება. აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით ჩვენ რო დავამთავრებთ ჩვენს ასე ვთქვათ საბაზისო პროგრამას, ახლა მიმდინარეობს ეს ტრენინგები, ამას მიეგმება უკვე კომპანიის მიერ შემოთავაზებული პროგრამები და მე ვფიქრობ, რომ თუ კი დღეს ადამიანს უნდა განვითარდეს, თუ კი უნდა რომ წინსვლა ქონდეს არა მარტო ზოგად განვითარებაში, არამედ ფინანსური კეთილდღეობისთვისაც განვითარდეს, ხო? აი ნამდვილად გექნებათ ამის საშუალება. ახლა უკვე მიდის ეს ჩვენი ტრენინგები და პლუს დაემატება ბიზნეს კუთხით განვითარება. ასე რომ შემოთავაზებები არის ძალიან ძლიერი, წინადადებები ძალიან კარგი და მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ჭკვიანურად, მეგობრებო, ძალიან ჭკვიანურად უნდა გამოიყენოთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჩვენი პარტნიორები, ინვესტორები და ამის საშუალებები დღეს არსებობს, რომ გამოიყენოთ თქვენ ეს ყველაფერი და რატომაც არ უნდა გამოიყენოთ, ხო? ასე რომ ახლა დღეს ჩვენ ვიმუშავებთ იმაზე, რომ დეტალებში შეგვიძლია გავიაროთ ყველა საკითხი, რას უკავშირდება ჩვენი ბიზნეს პლატფორმაზე მუშაობა, რას უკავშირდება. არაფერი ახალი აქ არ არის, არაფერი უცხო არ არის. ჩვენ ყოველ პარასკევს გავდივართ ელემენტარულ მარტივ ნაბიჯებს, რომელმაც შეიძლება წარმატებისკენ წაგიყვანოთ, და მარტივი ნაბიჯები, როგორ შეიძლება ჩვენმა პარტნიორებმა კეთილდღეობის კუთხით მიიღოთ სარგებელი აი ამ პლატფორმიდან, აი ამ კომპანიიდან. აი ნამდვილად მე თვითონ ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ კომპანიაში ვარ, ეს ერთია გასაგებია, მაგრამ მეორე, ნამდვილად სადაც არ უნდა გააკეთოთ შედარება, რა შეიძლება მიიღო რომელიმე კომპანიიდან, სადაც ხართ, თქვენ შეადარეთ თვითონ განვითარების დონე, ინტელექტის განვითარების დონე, ზოგადი განათლება და განვითარება თუნდაც ტექნოლოგიების კუთხით, ხო? და აი ყველაფერი, რაც დღეს ეძლევა ჩვენს პარტნიორებს, ეს ყველაფერი ძალიან ბევრი რამ არის, აბსოლუტურად უფასო. მხოლოდ იმიტომ, რომ თქვენ გახდით ერთხელ პარტნიორი, უკაცრავად ერთხელ ინვესტორი გახდით და ამაში თქვენ რამდენი რამე გეძლევათ, ეს არის, მეგობრებო, ნამდვილად დასაფასებელი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად დააფასებთ და ვთქვათ, კარგი გაგებით გამოიყენებთ ამას ყველაფერ საკუთარი კეთილდღეობისათვის, ხო? ასე რომ ასე, ესე იგი, ჩვენი საქმიანობა, მეგობრებო, უკავშირდება, ნუ 2014 წლიდან ჩვენ ვმუშაობთ აი ამ თემებზე,
რაც ეხება კონკრეტულად აი ამ 32%-ის გაყიდვას და სააქციო პაკეტების რეალიზაციას, ეს არის იგივე, რომ ინვესტიციების მოზიდვა გავაკეთოთ ამ ფონდში და აი ამ ფონდში, სადაც ინვესტიციების მოზიდვას ვაკეთებთ, ეს არის სწორედ ის ფონდი, რომელიც ამ კომპანიის ტექნოლოგიების განვითარებას უწყობს ხელს. ეს არის უდიდესი საშულიშულო საქმე, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ. ყველა ერთად, მეგობრებო. ანატოლი რიცკი ჯგუფთან ერთად, რა თქმა უნდა, ხო? და ნელ-ნელა მიდის ყველაფერი წინ. ერთ დღეში არც სოფელი აშენებულა, არც ქალაქი აშენებულა, მით უმეტეს ეს არის ახალი სფერო სატრანსპორტო ინდუსტრიაში, აბსოლუტურად ახალი სფერო, რომელსაც პროფესიონალებიც არ ყავს და რომელსაც ლიტერატურაც არ ქონდა, როდესაც დაიწყეს ამ თემებზე მუშაობა და ყველაფერი ერთდროულად კეთდება პარალელურ რეჟიმში. ძალიან დიდი საქმე კეთდება. ზოგადად ამას აკეთებს და ხელმძღვანელობს ანატოლი უნიცკი, ეს უნიკალური პიროვნება, აი ესეთ ასაკში, რა ასაკშიც არის 73 წლის, რომელიც ხელმძღვანელობს ყველა კუთხით თვითონ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს ტექნოლოგიები და ეს მიმართულებები მხოლოდ მის, ასე ვთქვათ, ფუნქციაში შედიოდა და უამრავი ახალი კადრი ყავს უკვე მომზადებული და გადამზადებული 2014 წლიდან დღემდე. უდიდესი შრომა იდება ამაში, უდიდესი ენერგია იდება და კეთდება უდიდესი საქმე მსოფლიო დონის, უდიდესი გლობალური პროექტია, მეგობრებო, და უნდა გიამაყებოდეთ, რომ თქვენა პროექტის თანამონაწილეები ხართ. და თუ კი აი ამ პროექტს ასეთ გლობალურ, უნიკალურ, ყველა მხრივ თქვენ თქვენი კეთილდღეობისთვისაც გამოიყენებთ, და რატომაც არ უნდა გამოიყენოთ, აი მაშინ ჩათვალეთ, რომ თქვენ გააკეთეთ საშულიშულო საქმე, დამიჯერეთ. ამიტომ ის, რომ ჩვენი კეთილდღეობისთვის გამოვიყენოთ ეს შეთავაზებები, ამას უნდა დაკვირვება, ამას უნდა შესწავლა, თუმცა რთული აქ არაფერი არ არის და გადაწყვეტილების მიღება, რომ თქვენ რაღაცა პროცენტით პრიორიტეტად ჩათვალოთ აი ეს კომპანია, იყოთ ჩვენთან ერთად და ჩვენ რა ნაბიჯებსაც ვაკეთებთ აგერ უკვე 2017 წლიდან საქართველოს გუნდი ჩვენთან ერთად გააგრძელოთ. მაშინ როდესაც ჩვენ ვიწყებდით, ნამდვილად არ იყო საშუალება ამდენი სწავლის და ასე შემდეგ. ნამდვილად მარტო დავიწყეთ, შემოგვიერთდა რამდენიმე ადამიანი და აი ესე დღემდე ესეთი ლიდერთა ჯგუფი, რომელიც საქართველოს ყავს, მათთან ერთად ვაკეთებთ განვითარებას და ვარ ძალიან კმაყოფილი ამ პროექტის და არა მარტო პროექტის, არამედ საკუთარი თავისაც, რომ ჩვენ ეს შესაძლებლობები არ დავკარგეთ და გამოვიყენებთ. ამის გამოყენების საშუალება არის დღესაც და ძალიან ყურადღებით იყავით, მეგობრებო, ხო, ამ საკითხებთან. ესე იგი, თუ კი ჩვენ გვინდა რომ საინვესტიციო ფონდში შემოვიტანოთ, ვიზიდოთ ინვესტიციები, კიდევ უფრო გავაძლიეროთ ხელშეწყობა კომპანიასთან და ამ სისტემის განვითარებასთან დაკავშირებით, ტექნოლოგიების განვითარებასთან დაკავშირებით, რას ვაკეთებთ ჩვენ ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ ინვესტიციების მოზიდვას. რა არის ინვესტიციის მოზიდვა ზოგადად? ძალიან მარტივად მინდა აგიხსნათ და ძალიან გაგიმარტივოთ, რას ნიშნავს მოვიზიდო ინვესტიციები. ჩვენ ადამიანებს ამ თემაზე ყოველთვის ველაპარაკებით. ამ თემაზე არის ლაპარაკი, მეგობრებო, არა მარტო ჩვენი მხრიდან, არამედ სადაც არ უნდა მოხდეთ დღეს თქვენ, რად გარემოშიც არ უნდა მოხდეთ, სტილისთან ხარ ტრანსპორტზეა ლაპარაკი, სხვაგან ტელევიზორთან დაჯდებით სულ ტრანსპორტზე და ეკოლოგიაზეა ლაპარაკი, ხო? სადაც არ უნდა წახვიდეთ, ამ თემაზე საუბარი არსად და არ არის უცხო. ყველგან ლაპარაკობენ ტრანსპორტის სისტემაზე, ეკოლოგიაზე, მით უმეტეს დღეს სოფლიოში სულ სხვა მოთხოვნები წამოვიდა, ადამიანებს აქვთ აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულება უკვე გარემოსთან და ინოვაციებთან და სიახლეებთან, სულ სხვა დამოკიდებულება აქვთ, თითქოს ერთი 10 და 100-ად გაიზარდა ეს დამოკიდებულებები და თქვენ თვითონ გრძნობთ ამას, ჩვენ რომაც კი კარნახოთ აქედან. ამიტომაც აი იმას, რასაც ადრე ვეძახდით ამ სისტემაში, რომ როგორ მოვიწიოთ კლიენტი, რომელიც დაინტერესდება ჩემი პროდუქტით, საერთოდ აღარ არის აი ეს თემა საჭირო რაღაც ოფიციალური სახე მივცეთ. სულ არის 4 ნაბიჯი, რომლითაც ამ 4 ნაბიჯით აბსოლუტურად ძალიან კომფორტულად მთელი სიამოვნებით და სიხარულით შეგიძლიათ გააკეთოთ აი ეს 4 ნაბიჯი. რა არის ეს 4 ნაბიჯი? აქ თქვენ სლაიდზე ხედავთ დაპატიჟების პირველ ნაბიჯს და ასე შემდეგ გაწერია აქ სათაურები, მაგრამ ამას საერთოდ რომ არ შეხედოთ, სულ არის 4 ნაბიჯი, რითიც ადამიანი ჩამოყალიბდება, როგორი პოზიცია შეიძლება აირჩიოს კომპანიას Kaivo Community-თან. აი სულ 4 ნაბიჯით ჩამოყალიბდება. პირველი, როდესაც ჩვენ ვაგებინებთ ჩვენი პროექტის შესახებ, მეორე, როდესაც ვაძლევთ მასალებს ჩვენი პროექტის შესახებ, მასალაში შედის ბევრი საინტერესო ვიდეო ფილმი, მესამე, როდესაც ჩვენ მასთან ვაკეთებთ უკვე კონტაქტს
შეგვიძლია ფიზიკურად შეხვდეთ, შეგვიძლია ისე ტელეფონით და ონლაინით შეხვდეთ, მანამდე არ შეხვდრივართ, ხო? Да, а я в контакте, что он вимшелеп да вилапарагет, не сакитхэбзе. Раз сакитхэбец наха, гаэркуя, что они клиенты ту ахлобели, ам сакитхэбзе вилапарагет. Мас там эртад, мас ра а интересэбс, да меотхэ, родесац ис адамияны мигэбс гадацкотилебас, что он там эртад мигэбс гадацкотилебас, да что он укэ шеухтэбит. Ром гадацкотот укэ техникули сакитхэби. Технику сакитхэбс шедис регистрациас, технику сакитхэбс шедис гадарицвац, საინვესტიციო განყოფილება რო ვაჩვენოთ, პლატფორმა რო ვაჩვენოთ და ვაჩვენოთ რა საშუალებები არის დღეს კომპანიაში, რითი შეიძლება ეს ადამიანი გახდეს წარმატებული. აი, აი ესეც უნდა ვაჩვენოთ ზუსტად აი პირველ შეხვედრაზე. შესაძლებელია მეგობრებო ადამიანი სულ არ იყოს ჯერ ინვესტორი, რეგისტრაცია გააკეთოს და პლატფორმის გაცნობის პროცესში ჩვენ მას ვაჩვენოთ განყოფილება, სადაც არანაირი ვალდებულებები არ აქვს ადამიანს. Შეუძლია შევიდეს ამ განყოფილებაში და დადასტუროს პარტნიორული პროგრამა, რომელიც კიდევ მეორე არაფერში არ გავალდებულებთ და ამ პარტნიორულ პროგრამაში, როცა მენიუ მთლიანად იქნება გახსნილი, კარგად გავარკვიოთ, სად რა არის. დღეს მოთხოვნა იმაზე, რომ ვიყო რეალიზებული, კონდეს შემოსავალი, კონდეს სტაბილური სამსახური. გამიგეთ? Да, კონდეს განვითარება, აი ეს ოთხი რაღაც არის, იმდენად მოთხოვნადი საზოგადოებაში. Лапарагит сарჭირდება იმას, რომ ეს ოთხივე ფაქტორი არის ძალიან მოთხოვნადი დღეს საზოგადოებისგან. Асе რომ თვითონ პარტნიორს მინდა გთხოვოთ და გითხრათ, რომ არავისთან არ მოგერიდოთ ამაზე საუბარი, როდესაც აი ეს ოთხი ფაქტორი ყველა სჭირდება. პირიქით, ადამიანები გეტყვიან მადლობას ამ ინფორმაციის მიცემისათვის. აი სულ ეს არის მაგალითად როგორ შეიძლება უცხო კლიენტი თუ ახლობელი ნაცნობი თუ ასე შემდეგ ჩვენ დავაკვალიანოთ, გავარკვიოთ, სად შეიძლება ამ ადამიანმა აი ეს ოთხი ფაქტორი მიიღოს. რაც ჩამოგითვალეთ, ეს არის უმნიშვნელოვანესი ნაბიჯები, მინდა გითხრათ, მაგრამ ძალიან მარტივად შეგიძლიათ გააკეთოთ. ამიტომაც ჩვენს პროექტში ეს მარტივი ნაბიჯები წარმატების რატო ქვია ესეთი მარტივი ნაბიჯები, ნამდვილად მარტივია. Განსხვავებით სხვა კომპანიებისაგან და სხვა პროდუქტებისაგან, მინდა ვთქვა, რომელიც დღეს ბაზარზე არის, იყიდება და ინტერნეტშიც არის და ისედაც ფიზიკურად ეს არის, სხვა პროდუქტია ყველაფერი, რადგანაც ვლაპარაკობთ, ხო, ამ შემთხვევაში ჩვენი პროდუქტი არის სააქციო პაკეტები. ხო? ყველასგან განსხვავებულია ჩვენი თემა, იმიტომ რომ არ არსებობს ალტერნატიული პროექტი. არ აქვს კონკურენტი მეგობრებო საერთოდ. ამ თემაზე მოლაპარაკე არის მხოლოდ Kaivot Community-ის პლატფორმა. ასეთ საკითხებზე სალაპარაკოთ, ასეთ განვითარებაზე სასაუბროთ, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის მხოლოდ ჩვენს პლატფორმაზე და მხოლოდ ჩვენ კომპანიაში. ჩვენ არ აქვს კონკურენტი ბაზარზე, სადაც არ უნდა მუშაობდეს ადამიანი. რასაც არ უნდა აკეთებდეს დღეს ეს ადამიანები, თქვენ აბსოლუტური უფლება გაქვთ, როგორც ეთიკური, ასე ყველანაირი, რომ თქვენ შეესთავაზოთ თქვენი პროდუქტი. Ам продукц არ აყავს მეგობრებო კონკურენტი. ეს არიან ადამიანები, ვისაც აქვს უფრო დიდი ხედვა, ვისაც აქვს მომავლის ხედვა, ვისაც უნდა ლამაზი ბედნიერი და ჯანმრთელი ცხოვრება ხვალდაზეკ და ვისაც უნდა რომ თავისი შვილების მომავალში შეიტანოს რაღაცა წვლილი. ხო, ეს რაღაცა წვლილი იქნება თქვენი თანამონაწილეობა პროექტში. აქ, როდესაც პარტნიორები მოდიან ჩვენთან, ხდებიან პარტნიორები, ინვესტორები მოდიან, ყიდულობენ აქციო პაკეტებს, აკეთებენ ინვესტიციას და შემდეგ უკვე აინტერესებთ თუ რა ნაბიჯები შეიძლება გააკეთოს, რომ მიაღწიოს თქვა აი ამ თავის წარმატებას, თუ ფინანსურს, თუ განვითარებისთვის წარმატებას და ასე შემდეგ. სულ არის 7 საკითხი, რა საკითხებზეც სპონსორი, თქვენი მომწვევი თქვენ დაგელაპარაკებათ. რა არის ეს 7 საკითხი? პირველი, რასაც არ უკვე სპონსორი, ეს არის თქვენი მიზნები და მე ვფიქრობ, რომ მიზანი კომპანიასთან დაკავშირებით ნამდვილად არის საჭირო, რომ თავიდანვე გავარკვიოთ, რომ ვიცოდეთ ადამიანს თუ აქვს სერიოზული მიზნები, დავარქვათ სერიოზული მიზნები იმას, რომ მან გადაწყვეტილება მიიღო ჩვენთან ითანამშრომლოს 100%-ით. ამას სჭირდება სხვა დრო და სხვა მიდგომა და თუ აქვს ნაწილობრივ რაღაც მიზანი, ან გარკვევა უნდა უბრალოდ ასე შემდეგ. ამიტომ პირველი საკითხი, რასაც ქვია მიზნების გარკვევა ჩვენს ახალ პარტნიორთან ერთად, ეს მნიშვნელოვანი საკითხია და ამასთან დაკავშირებით ნებისმიერ ახალ
ინვესტორს უნდა შევხვდეთ ძალკე, გნებოთ ეს იქნება ონლაინ, გნებოთ ფიზიკურად და ველაპარაკოთ და ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რაზედაც ახლა მე თქვენ რასაც მე თქვენ დაგისახელებ, ხო? ერთი ეს რომ უნდა გავარკვიოთ მისი მიზანი. მეორე, მასთან ერთად უნდა გავარკვიოთ თუ რა რესურსი შეიძლება ქონდეს ამ პიროვნებას, ამ ახალ ჩვენს ინვესტორს, ადამიანის რესურსი როგორი შეიძლება ქონდეს და თუ არის ამ თქვენს სანაცნობო წრეში პიროვნებები, რომლებიც დაინტერესდებიან ასეთი თემით. აქედან შეგვიძლია დავიწყოთ, სანამ ეს ადამიანი მიიღებს გადაწყვეტილებას, სანამ ის ამოიჩენს თავის პოზიციას ჩვენ კომპანიაში, თუ როგორი იქნება, როგორც პარტნიორი, როგორც ინვესტორი, თუ როგორც 100%-იანი ასე ვთქვათ თანამშრომლობის ბას გადაწყვეტავს ჩვენთან. სანამ ამას ყველაფერს ის გადაწყვეტავს და თავის სტრატეგიას აირჩევს, პირველ რიგში ჩვენ შეგვიძლია მასთან ვისაუბროთ, არიან თუ არა მის გარშემო ადამიანები, რომლებიც ამ თემით დაინტერესდებიან. რატომ? იმიტომ რომ თემა არის გლობალური, დიდი, გლობალური და ყველას ეხება, მეგობრებო. თუ ასეთი სახით ამოხსნით, ის ადამიანი აუცილებლად შეეხმიანება თავის ნაცნობებს ან მოგცემს რეკომენდაციას, ვის შეიძლება ამ თემაში რაღაცა საკითხების გაკეთება. ან ინვესტორად მოსვლა, ან დახმარება, ან პროექტები და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩვენ კომპანიაში არის ბევრი მიმართულება, რა არის ეს ბევრი მიმართულება, რომ არიან პიროვნებები, რომელსაც შეუძლიათ კონკრეტულად მიზნობრივ პროექტებზეც კი მიიღონ მონაწილეობა. არავინ არ იცის, მეგობრებო, ანატოლი უნიცკის დღეს სათავო ოფისში მთელი სისტემა აქვს შექმნილი და განყოფილება, რომელიც მუშაობს სხვადასხვა ქვეყანებთან მოლაპარაკებაზე მიზნობრივ პროექტებთან დაკავშირებით, მაგრამ არავინ არ იცის, ნებისმიერმა ადამიანმა შეიძლება ისეთ საინტერესო კონტაქტზე გაგიყვანოს, რომ ამ კომპანიასაც, საქართველოსაც, ჩვენ საზოგადოებასაც ნამდვილად საამაყოდ ქონდეს საქმე, რომ საქართველოში ეს პროექტი მოხდა და დაიწყო. მიუხედავად ყველანაირი ეკონომიკური კრიზისისა და პოლიტიკასა და ასე შემდეგ, აბსოლუტურად შეიძლება გააყენებულად დაიწყოს და გაკეთდეს საქართველოში ეს, დაასწროს ძალიან ბევრ ქვეყანას მიზნობრივმა პროექტმა. ასე რომ აი ეს მეორე საკითხი, რომელსაც აქ აწერია, რომ ეს არის სია ნაცნობთა სია, ნაცნობთა სიაში იგულისხმება ძალიან ბევრი რამ, თუ კი ჩვენ ამას ძალიან ჭკვიანურად გამოვიყენებთ, ხო? ამავე დროს ჩვენს ახალ პარტნიორთან ერთად აუცილებლად უნდა დაიგეგმოს დრო, ის რომც იყოს მხოლოდ ინვესტორი და არ ქონდეს ინტერესი ჩვენთან თანამშრომლობის ამ კუთხით, ხო? მაინც არის საჭირო დაიგეგმოს დრო, რატომ? იმიტომ რომ ახალ ინვესტორებს ყოველთვის აქვთ ხოლმე შეკითხვები, ჭირდებათ ურთიერთობა კომპანიასთან, ასევე ჭირდებათ ხოლმე მოუსმინონ დირექტორთა საბჭოს გამოსვლებს, ასევე ჭირდებათ რომ ჩვენ მათ ვასწავლოთ სადარი ვებინარები, სადაც მართლობითი საბჭოს წევრები ორ კვირაში ერთხელ მინიმუმ გამოდიან და სიახლეებზე საუბრობენ, ახალ შეთავაზებებზე საუბრობენ და ასე შემდეგ. ეს ადამიანი რომ ამ ყველაფერში ჩვენ გავარკვიოთ, კიდევ ვიმეორებ, ჩვეულებრივ ინვესტორზეა ლაპარაკი, ხო? ამასაც ჭირდება დრო. ამიტომ ჩვენ მას ამას ვეუბნებით, რომ ის საკონტაქტო დრო, რომელიც მე და თქვენ უნდა გქონდეს. რამდენ ხანში ერთხელ გინდათ რომ ჩვენ ეს შეხვედრები გავაკეთოთ? მე და თქვენ. აი საკონტაქტო დრო, როცა თქვენ დაგჭირდებათ ჩვენი კომპანიის შესახებ ინფორმაცია. თუმცა პლატფორმაზე ძალიან ბევრი რამეა, მაგრამ სპონსორი ამ დროს იმას აკეთებს, რომ ამ ადამიანთან არ დაკარგოს ურთიერთობა და კონტაქტი და იყოს მუდმივად აი ამ ურთიერთობაში. იმიტომ რომ ადამიანებს ცოცხალი ურთიერთობები უფრო ჭირდებათ, ვიდრე საიძე შევიდეს და სიახლეებს უყუროს და ახალ ამბებს. ძალიან იშვიათია, რომ ადამიანი დამოუკიდებლად აკეთებს ამას. ყოველთვის ჭირდება ან გაგზავნა ინფორმაციის, ან შეხმიანება, ან რაღაც კუთხით ყურადღება და ასე შემდეგ. მაგრამ ეს დრო უნდა იყოს შეთანხმებული, რა თქმა უნდა, ახალ პარტნიორთან ერთად, ხო? შემდეგ თუ კი ამ ადამიანს გაუჩნდება სურვილი, ჩვენ უნდა შევთავაზოთ ამ შეხვედრაზე, რომ მე შემიძლია შენ მოგეხმარო იმაში, რომ შევხვდე შენ სანაცნობოს, რომელსაც ავუხსნი ამ პროექტის პრიორიტეტებს. ამ ადამიანს, როგორც კი თქვენ დაგშორდებათ, დარწმუნებული ვარ, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როგორც კი თქვენ დაგშორდებათ, იმ წუთში მიდის და იწყებს საუბარს ამ თემაზე სხვებთან. იმიტომ რომ მან რახან მიიღო გადაწყვეტილება და გახდა ინვესტორი, მას უნდა რომ ამის შესახებ ვისაუბროს. იმიტომ რომ თავისი პოზიცია გაამყაროს. ეს არის ფსიქოლოგიური მომენტი ადამიანის, როდესაც რაღაც გადაწყვეტილებას ღებულობ და აკეთებ რაღაც ნაბიჯ ცხოვრებაში, შენ რომ კიდე კარგად დარწმუნდე რა გააკეთე, უფრო გაამყარო
და გამართლო შენი ნაბიჯი, ამასთან დაკავშირებით ყოველთვის გჭირდება რაღაც კონტაქტები, ინფორმაციები და ასე შემდეგ. და ისინი ცდილობენ ხოლმე, რომ თავიანთი გადადგმული ნაბიჯი დაამკვიდრონ, ასე თქვა, თავის ახლობლებში და იმ წუთში იწყებენ ამ თემაზე საუბარს. თუმცა მათ არ იციან, რომ პლატფორმას აქვს ძალიან ბევრი შესაძლებლობა ინფორმაციის გაგზავნის, ვიდეო მასალის გადაგზავნის, გარკვევის უფრო დეტალებში და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ აი ამ ყველაფერში რომ გავარკვიოთ ადამიანი, ეს შეხვედრა არის აუცილებელი და საჭირო პოზიცია პირველივე შეხვედრებზე, ასე ვთქვათ. პირველივე შეხვედრებზე, სანამ გავა ერთი კვირა, ერთი თვე და ადამიანი უამრავი შეკითხვებით, არც ის სადუნამოძებნოს ინფორმაცია და უამრავი შეკითხვებით მე გირეკავს და არის უკვე რაღაცა სხვა ნაწილში გადასული და ფიქრობს, რომ აი არა მეყურებება მომაქცია, მე ინვესტიცია გავაკეთე და სადვარ არ ვიცი. აი მართლა ძალიან ხშირად ემართებათ ეს ადამიანებს, ხო? აქვე მინდა აღვნიშნო, რომ სპონსორმა უნდა აჩვენოს თავის ახალ პარტნიორს, თუ როგორ დონეზე შეიძლება მან პრეზენტაცია მოისმინოს. და აი ამ პრეზენტაციების შესახებ ნამდვილად სალაპარაკო და სათქმელია, მეგობრებო, რომ პრეზენტაციებს თქვენი ახალი პარტნიორი მოისმენს იმდენ მრავალნაირ სახეობას, აი ნამდვილად, თუ ენების მხრივ, თუ მოწოდებული ინფორმაციის მხრივ, თუ ვიდეო მასალის მხრივ, თუ ვებინარის მხრივ, თუ პირდაპირ ეთერში კითხვა-პასუხის რეჟიმში პრეზენტაციას. მოკლედ, იმდენად მრავალფეროვანია და როდესაც არ არის საპატიებელი ნამდვილად, როცა პარტნიორთან მოდის ახალი წევრი კომპანიის და საყვედურით ეუბნება, რომ მე კი გავაკეთე ინვესტიცია, მაგრამ არაფრის აზრზე არა ვარ. აი ნამდვილად არის სირცხვილი სპონსორისთვის, როცა დღეს ამდენი შესაძლებლობა რო ადამიანი ერკვეოდეს და ეს ადამიანი, აი ესე ახალი პარტნიორი არის მიტოვებული ყოველგვარი ყურადღების გარეშე. ძალიან საყურადღებოა ეს საკითხი. პირველი ურთიერთობები ახალ პარტნიორთან, პირველ ნაბიჯებს როცა გავენ, როცა ახალი ინვესტიციები აქვს გაკეთებული და მათ ჭირდებათ ეს მუდმივად, ხო? აი ეს პრეზენტაციები მან რომ წარმოძებნოს და რომც უკარნახოთ, რომ იქ შედი, აქ შედი, ეს ნახე, ის ნახე, თქვენ მაინც უნდა ამოიღოთ რაღაც მასალა და კიდევ გაამდიდროთ მისი ცნობის მოყარება. ის რომ მან რეგისტრაცია გააკეთა და ინვესტიცია გააკეთა, ეს ერთი ეტაპი არის, რომ თავდება ის რაც ნახა და მოიცმინა თქვენგან გასაგებია, მაგრამ მისი გამდიდრება ინფორმაციულად აუცილებელი პირობაა. ასე ვთქვათ, ახალი პარტნიორი მივაჩვიოთ, სად შეიძლება მოიპოვოს ისეთი ინფორმაციები, რომელიც მას გაამდიდრებს. აი ამ პროცესებს მივაჩვიოთ. ამ პროცესების მიჩვევა ზეპირად არ ხდება, მეგობრებო, ამას აკეთებს სპონსორი, ნელ-ნელა აძლევს ახალ-ახალ ინფორმაციებს და ეს ადამიანთან არნახობს, რომ ეს არის აი აქ და აი მე შენ გიგზავნი. ეს არის აქ და მე შენ გიგზავნი და მე რაღაც ეტაპზე უბნებით, რომ აი ხლა მე შენ ვერ გამოგიგზავნი და შედი აქ და ნახე. ისე როცა ეს უკვე შევა ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ადამიანს ეს ქცევა ჩვევაში უნდა გადავატანინოთ, იმიტომ რომ ის არის ინვესტორი და თვითონ უნდა შეეძლოს ყველანაირი ინფორმაციის მოძიებაც და გამოყენებაც. რატომ არის ეს საჭირო? ეს არის იმიტომ საჭირო, რომ მას გაუჩნდეს სურვილი, როცა ადამიანს უჩნდება სურვილი სხვას ინფორმაცია გადასცეს, მან არის ეს როგორ გააკეთოს, მას არა აქვს ინსტრუმენტები, მას არა აქვს მასალები და ერთხელ, ორჯერ, სამჯერ გაუჩნდება ეს სურვილი და მერე ეს სურვილის გაუნელდება. ამიტომ ამას აკეთებს სპონსორი. შეიძლება კიდევ იმეორებ, ეს ადამიანი ნამდვილად არ აქვს გადაწყვეტილი, რომ პარტნიორობას აპირებს და თანამშრომლობას, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ინვესტორსაც ისეთივე ყურადღება ჭირდება, როგორც პარტნიორს, რომელსაც მუშაობა უნდა. გამიგეთ? აი ჩვეულებრივ ინვესტორს მასაც ჭირდება ყურადღება, მასაც ჭირდება მასალების მიწოდება და ასე შემდეგ, ხო? ძალიან საყურადღებოა ეს პირველი ეტაპი, მეგობრებო, ხო? ამას ქვია ეს მეექვსე, მივაყოლოთ ხელი ჩვენს ახალ პარტნიორს, არ დავტოვოთ ყურადღებას, მივაქციოთ ყურადღება მას და ყოველთვის მასთან ერთად გავიაროთ ყველა ის საკითხი, რომელიც მას აწუხებს, ყველა ის საკითხი, რომელიც მას აინტერესებს. გამიგეთ? და არის კიდევ საკითხები, რომელსაც ის ვერასოდეს ვერ მოიფიქრებს, მაგრამ შენ აწუდი ახალ ინფორმაციას საკითხების სახით, რომ აი ესეთი კითხვა დაიბადა და გაეცა ასეთი პასუხი. აი დღეს არის ასეთი შეხვედრა მაგალითად საერთაშორისო დონის და ეცადე ყველანაირად, აგერ არის ბმული, შეხვიდე და შენ ამას მოუსმინო. მოამზადე შენი შეკითხვები, რომ შენ შეკითხვებს უპასუხოს მართველობითი საბჭო და ერთ-ერთმა დირექტორის წევრმა, დირექტორატის წევრმა.
წარმოგიდგენიათ ადამიანებს რა დონის ხელშეწყობა აქვთ, რომ ისინი წინ წავიდნენ და განვითარდნენ. იმ საკითხებში რაში თვითონ გადაწყვიტეს ინვესტორობა და იმის იქეთ კიდე ძალიან ბევრ საკითხებში, ხო? ასე რომ ჩვენს კომპანიაში კიდევ ვიმეორებ, არის ძალიან მომზადებული ძლიერი სისტემა, რომელიც ნებისმიერ ადამიანს აძლევს საშუალებას მყარად იდგას თავის პოზიციაზე. ამავე დროს, როცა ადამიანი ჩვენთან მოდის, იცით რა, შეიძლება მუშაობას ნამდვილად არ აპირებდეს, მაგრამ მასთან მიზნების დაგეგმარება მაინც გააკეთეთ. იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენ კომპანიაში შემოსული ინვესტორი თავის მომავალ გეგმებზე აწყობს, აი იმას დგას იმ ნაბიჯებს, რა ნაბიჯებსაც დგას ჩვენს კომპანიაში. ინვესტიცია ჩვენს კომპანიაში, ინვესტიცია, პაკეტის შეძენა, ეს შეიძლება იყოს 9,000,000-იანი საინვესტიციო პაკეტი, ეს შეიძლება იყოს 100,000-იანი, შეიძლება იყოს 30,000-იანი, დღეს ყველაზე მინიმალური არის დაახლოებით 6,000 აქცია, რომ აიღოს. 6,000 აქციაც არის საკმაოდ სოლიდური რაოდენობა, მეგობრებო, რისთვისაც შეიძლება ადამიანმა ეს გეგმები დასახოს. ამიტომ, აი ამ პიროვნებასთან ერთად, უნდა შევქმნათ კომფორტული გარემო, ბიზნეს გარემო, სადაც ამ ადამიანთან ერთად გავივლით თუნდაც 5 წლიან გეგმას. რა შეიძლება, რომ დაგეგმოს მან, რა მიზნები შეიძლება ჰქონდეს, თუნდაც იმასთან დაკავშირებით, რას აქციო პაკეტიც მან იყიდა. ნამდვილად ძალიან საინტერესოა, ხო? ამითი თქვენ ახალ პარტნიორს გაუხსნით ხედვას, დაანახოთ, რომ ის, რაშიც ის ინვესტიციებს ყოველთვე იხდის, ეს იქნება განვადება თუ მთლიანი გადახდა, ხო, რისთვის აკეთებს ამას და ყოველი გადახდის დროს ამ ადამიანს გაახსენდება თავის მიზნები, რისთვისაც ნამდვილად ღირს, რომ იწყოს და იმუშაოს. ეს იქნება ისეთი მიზნები. ამიტომ ამასთან დაკავშირებით ნამდვილად ღირს დაფიქრება, ნამდვილად ღირს, რომ დაждდეთ და იმუშაოთ თქვენ ახალ პარტნიორთან ერთად და ყველაზე შორეული 5 წლიანი გეგმა შეგიძლიათ გააკეთებინოთ, 1 წლიანი, 6 თვიანი, 1 თვიანი, 1 კვირიანი და აი ამ სიის მიხედვით შეგიძლიათ, რომ მასთან ერთად იმუშაოთ. იმუშაოთ, რომ რასაც დაგეგმავთ, შეკითხოთ, უნდა გაინტერესებდეთ მისი აზრი ამ გეგმებთან დაკავშირებით, მიზნებთან დაკავშირებით და არავინ არის ის მის მიზნებში, რას აინტერესო, ასე ვთქვათ, თემასაც წააწყდებით, რომლის შესახებაც თქვენ შეგიძლიათ ნამდვილად მასთან ერთად იმუშაოთ, ხო? აი ეს ყველაფერი, რაზედაც ელაპარაკებით თქვენ ახალ პარტნიორს, აუცილებლად უნდა ჩააწერინოთ მას რაიმე ვეულში, ბლოკნოტში, უნდა უთხრათ, რომ აი ჩვენ ახლა რაც ვილაპარაკეთ, ეს ყველაფერი გადაიტანე შენ ასეთნაირად, თუნდაც თქვენ თვალწინ რომ დააწერინოთ. ეს არის აუცილებელი. ერთი არის, რომ თქვენ ჩაიწერთ და ჩაინიშნოთ და მეორე არის, რომ მასაც ასწავლით, როგორ უნდა ჩაინიშნოს ეს თავისი მიზნები, იმიტომ რომ გადის რაღაც პერიოდი, შეიძლება გავიდეს 1 წელი, ან როცა გადის და ამთავრებენ თავის განმადებას. ეხლა იცით თქვენ, რომ განმადებები იყო 10 თვიანი და ეხლა გადავიდა 5 თვიან განმადებაზე, განახევდა რაოდენობა დროის, იმიტომ რომ ივდივართ მე 15 ეტაპისკენ და 10 თვე ლოდინი იმის, რომ ადამიანებმა ეს გადაიხადონ, უკვე საჭიროებას აღარ წარმოადგენს. მეგობრებო, ამიტომაც შემცირდა თვეების რაოდენობა, ხო? აი თუნდაც რო გავიდეს 5 თვე და დაასრულებს თავის განმადებას, მერე ეს კითხვები ისე თავიდან იწყება. ამიტომ თუ თქვენ ამას გაითვალისწინებთ, რომ მისი მიზნები და გეგმები ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებული, რა თქმა უნდა, გააწერინოთ რომელიმე ბეულში, დაანომრინოთ, დაასათაუროთ და რიცხვი მიუთითოთ, გავაის 1 წელი თუ 5 თვე და თქვენ ეუბნებით მას, რომ აი იქ რაც ჩავწერეთ, აი ნახე შენ რა გიწერია იქ. ესე იგი, მის გეგმებში შეიძლება იყოს ის 5 წლიანი გეგმა აქციებთან დაკავშირებით, ან 1 წლიანი, ან 2 თვიანი და აი ეს ყველაფერი, რასაც თქვენთან ერთად ის ჩავწერთ, ეს უნდა იყოს რეალობასთან ახლოს. რაღაც არარეალური, მაგალითად 1 თვეში ან 2 თვეში გაყიდის ამ აქციებს და გახდება ის რაღაცა $100,000 ფლობელი, ასეთი რაღაცა არ უნდა დააგეგმინოთ. რატომ ვამბობ, რომ აი ეს მიზნები თქვენთან ერთად უნდა დაგეგმოს, იმიტომ რომ თქვენ ის რეალობაში უნდა გააკეთებინოთ და არა რაღაც არარეალობაში. ის რომ წავა სახში და ამას გააკეთებ დამოუკიდებლად, თქვათ აქ ნაყიდი 100,000-იანი პაკეტი, თქვათ, ხო? და გადაიანგარიშებს ამას $1-ზე, შემდეგ დაწეს, რომ ამითი ეს უნდა გააკეთოს, ეს უნდა რაღაცა კოშკებს ააგებს ამაზე, თავისთავად მილიონერათა წარმოიდგეს, ცუდი არ არის ეს წარმოგენები, მაგრამ თუ ეს არის არარეალური და რაღაც მოლოდინები აქვს ადამიანს ძალიან დიდი, როგავა 1 წელი, შეიძლება თქვენთან შემოვიდეს ზარი და გითხრას, სად არის ჩემი მილიონები. Ну, ეხლა ეს უტრირებული საუბარია, მაგრამ
ძალიან ბევრი ესეთი არაადეკვატური ქცევებით შემდეგ არის ხოლმე. ამიტომ ეცადეთ, რომ თქვენმა ინვესტორმა რა პაკეტი წაერჩია, მნიშვნელობა არ აქვს, მასთან ერთად გააკეთოთ ეს გეგმები, თუ შესაძლებლობა გექნებათ, ჩააწერინოთ აუცილებლად, დაამახსოვრებინოთ სადაც ჩაიწერს, თქვენში ჩაიწერეთ და დრო რო გავა და მას გაუჩნდება რაღაც შეკითხვები, თქვენ შეგიძლიათ ამ გეგმებთან დაკავშირებით ისევ მასთან საუბარი გააგრძელოთ, ხომ? ამ გეგმებში აქვე მინდა გითხრათ და თუ კი ამას გააკეთებთ და დამიჯერებთ, იქნება ძალიან კარგი. ამ გეგმებში აუცილებლად შეატანინეთ მიზნები კვალიფიკაციასთან დაკავშირებული. შეიძლება კიდევ მეორე ადამიანი მუშაობა საერთოდ არაპირებს, მაგრამ თქვენ მას აუცილებლად უნდა უთხრათ და უკარნახოთ, რომ თუ კი შენ ამ კომპანიაში მიიღე გადაწყვეტილება და გახდი ინვესტორი. ინვესტორობა არ არის დაბალი სტატუსი. ძალიან დიდი სტატუსია ინვესტორობა. შეიძლება ადამიანი ამში ზათაც არ არის, მაგრამ რომ ხედავს, რომ სხვები ყიდულობენ ამ აქციებს, თვითონაც იყიდა. თუმცა არც იცის, რას ნიშნავს ინვესტორი როა. აი, სწორედ აქედან გამომდინარე, ეუბნებით, რომ შენ როგორც ინვესტორს კვალიფიკაციის ამაღლება ნამდვილად დაგჭირდება, რომ შენ მოირგო ეს სტატუსი, როგორც ინვესტორის სტატუსი მოირგო, გაიგო, რას ნიშნავს ეს ინვესტორი და ნამდვილადაც რა ხარ ეს გადაწყვეტილება, რომ ნამდვილად ხარ შენ ეს ინვესტორი და შესაბამებოდე შენი განვითარებით რეალურად ინვესტორის სტატუს, ამიტომ მოდი ვიზრუნოთ კვალიფიკაციებზე. და შემდეგ თუ ეს დაინტერესდება, შემდეგ უხსნით უკვე რა არის ლიდერის კვალიფიკაცია, რა არის მასტერი, რა არის ექსპერტი. და ყველასთან აიღეთ გეზი, რომ ექსპერტობა არის მნიშვნელოვანი კვალიფიკაცია. აი, ექსპერტი კომპანიის ნამდვილად შეესაბამება ინვესტორის სტატუსს. ექსპერტი, მასტერობა, სხვათაშორის ოსტატის ხელოვნება, აი ოსტატის სტატუსი, ასე ოსტატის დონეზე იცოდე შენი საქმე, ესე ძალიან კარგი სტატუსია. მინდა გითხრათ და ადამიანს რაღაცა წინსვლის საშუალება მიეცით. რომ დღეს საზოგადოებაში ნამდვილად დგას ეს საკითხი, წინსვლის განვითარების იმდენად არის ხალხი სახლში უკვე ჩაკეტილი, აქ სამსახური თუ არა აქვს, მაინც სახლის გარემოში მუშაობს და ერთადერთი, რაც მათ ამშვიდებთ და რაც მათ ამყოფებთ რესურსულ მდგომარეობაში და რეალიზაციის მდგომარეობას გრძნობენ, ეს არის მეგობრებო განვითარება, რომელსაც ისინი ახორციელებენ დღეს უმრავლესობა 90% ონლაინ რეჟიმში. ეს ადამიანებს ამშვიდებს ერთია. ეს არის ან ადამიანები, რომლებიც ამ პერიოდს იყენებენ სწორედ თვითგამვითარებისათვის, ვიღაცა თანხას იხდის, ვიღაცა არ იხდის, მაგრამ მაინც პოულობენ ისე ტრენინგებს, რომ ისინი განვითარდნენ. და თუ კი თქვენ შესთავაზეთ, რომ ამ სტატუსს აქვს მნიშვნელობა ამ კომპანიაში, რომ შეესაბამებოდე შენ ინვესტორის პოზიციას, ხო, როგორც ინვესტორ შეესაბამებოდე, ამიტომ გააკეთე ეს განვითარება. ეს არის სტიმული, მეგობრებო, ეს არის ახალი გეგმა, რომელსაც თქვენ დაგეგმავთ მასთან ერთად. ეს არის მიზანი, რომლისკენაც ადამიანი წავა, აქ ჩანს რეალიზაცია მისი, აქ ჩანს პერსპექტივა მისი და წარმოიდგინეთ ამ სიტუაციაში მყოფი თქვენი ახალი ინვესტორი აბსოლუტურად დიდი შემართებით მიდის სახლში და მას უჩნდება ახალი მიზნები, ახალი გეგმები, ახალი პერსპექტივები და ის არის უფრო ბედნიერი. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ მასთან ერთად გეგმავთ, ეს არის რეალობა, რეალურად მას ამის საშუალება ჩვენთან ეძლევა. დაფიქრდით, ძალიან კარგად დაფიქრდით, რას ნიშნავს ადამიანს ეს ყველაფერი, შენ აუხსნა, შესთავაზო, დაანახო ეს ხვალინდელი დღე და მომავალი, როგორ ხასიათზე მოვა ეს ადამიანი, როგორ ხასიათზე დადგება. უზარმაზარ მადლობას გადაგიხდით, იქნება თქვენი მუდმივად მადლიერი, თუნდაც იმ ერთი ლამაზი წყინვალე საათისთვის თუ წუთისთვის, რაც თქვენთან გაატარა, იმიტომ რომ მან მიიღო ძალიან დიდი სტიმული ხვალინდელი დღის. დღეს ეს საზოგადოებას ძალიან ჭირდება. შემდეგ უკვე თქვენ შეგიძლიათ მას უკვე შემდეგ შეხვედრაზე შესთავაზოთ პერსონალური ორგანიზაციის შექმნის უნარები გამოამუშავებინათ. აი, წარმოიდგინეთ ახლა ადამიანი არსა დააბუშავებს. ან კარგი, თქვათ, მუშაობს ორგანიზაციაში, თვითონ არის დაქირავებული. თვითონ არის ერთ-ერთი გუნდის წევრი, სადაც თანამშრომლობს, რაღაცა ხელფას იღებს, შეიძლება ეს ვარიანტი იყოს, შეიძლება დიასახლისია. შეიძლება ეძებდეს რაიმე სამსახურს და ასე შემდეგ. როცა ადამიანს ეუბნებით, მე მოგეხმარები გუნდის შექმნაში, მე შენ გასწავლი, როგორ შექმნა შენი ბიზნესი. ბიზნესი ჩემთან ერთად გნებავს, გავაკეთოთ და მე შენ მოგეხმარები, რომ ორგანიზაცია შეგაქმნევინო, მე შენ შეგაქმნევინო გუნდი.
Вешен мугехмареби адамянебис мозидваши, ромлебтан эртатат шен гаагдзелеб шен бизнес. Мешен шегарчевинеб кадрс, ромлтан эртатат шени ушавеб. Кадрис шерчеваши мугехмареби. Хо, дабадежебаши мугехмареби. Гасаобребебши, гасавли рогор чатару гасаобреба. Ай цармедгет, квалапер шелеба сва чероси даанахот адамяс, садац адамян тавистар даинахас. Мерц мунет, адамянеби, ромлебис модиан чуен компанияши, ту чкуянурат спонсорба мас упатрона, модит асе втват, хо? Ту мас чкуянурат упатрона спонсорма, эс адамяни садгац рагац нацилши тавистас ауцеба даинахас. Ауцеба дайцхэбс реализациас чуенс компанияши. Рогори дакавебулиц ар унда игос. Тавария рогор даанахот тквен мис адгилс да мис функциас компанияс кайвор комьюнити. Гачния рогор даанахот тамас. Талиян чкуянурат шейдзлеба айес ачвено небисмер адамянс. Гунди шекна, организаций шекна, кадреби шерчева, танамшроблебис модзиеба, танамуазребис модзиеба, хо, инвестициебис модзидвац, да ис бонусебис, дамсахуребули бонусебис мигебац. Айес квалапери мегобребас арис исети интересеби, ромелис титул адамяншия. Убралот ис амас джер вер хтеба. Ра შეიძლება მიიღოს კონკრეტულად ჩვენ კომპანიაში. Ра შეიძლება მიიღოს, რა დოზით შეიძლება მიიღოს, რა სიამოვნება შეიძლება მიიღოს აქედან. მაგრამ თუ ვინმე ამას აუხსნის, ხო? ნამდვილად დაინახავენ პერსპექტივას აქ. აი ნამდვილად დაინახავენ. ხო? და აქვე უბრალოდ რომ ადამიანების რესურსების ბაზა, რომელიც აქვს ძალიან ბევრ კომპანიას. ეს იქნება косметикури компаниები თუ ეს იქნება ბანკები თუ აი წარმოიდგინეთ ნებისმიერი სისტემა დაასახელეთ რომელმაც შეიძლება გაჩვენოს რას ნიშნავს ადამიანის რესურსების ბაზა ყველა საახის ბაზა იმ კომპანიებსაც კი ვისაც ჭირდება და არა აქვთ ხო ისინიც კი იცით ასეთ ბაზებს ყიდულობენ კიდევაც აი მაგალითად არის ასეთი მაგალითები კავშირგაბმულობის სისტემაში ახალი სფერო როცა იქნებოდა ცნობათა ბიუროები და ასე შემდეგ იყო 1.09 და მე იქნებოდა კიდე რაღაც ახალი ისინი იყვნენ აბსოლუტურად სუფთა სტერილურები რომ არ ქონდათ არანაირი წვდომა არავისთან სპეციალურად აიყვანეს თანამშრომლები რომ მათ ეს ბაზები შეევსოთ და თანამშრომლებს ქონდათ დავალებული რამდენი ადამიანის რესურსის ბაზას მოიტანდა ამ სამსახურში იმის მიხედვით ენიშნებოდა ხელფასი იმის მიხედვით მიდიოდა ეს თანამშრომელი წინ. Რას ნიშნავდა ეს რომ თვითური თანამშრომელი და წასულიყო ყველა ორგანიზაციაში შესულიყო და შეეთავაზებინა თავიანთი სერვისი და წამოიღო ამ ორგანიზაციის კონტაქტი. ეს ერთი ორგანიზაციის კონტაქტი იყო ერთი კონტაქტი და ასეთი უნდა გაეკეთებინა 50, 100, 200. წარმოიდგინეთ რა სამუშაო იყო ეს. და თანამშრომელი გოგონები რომლებიც ყავდათ აყვანილი ამ სამსახურში ლამის 24-საათიან რეჟიმში იყვნენ ამ ბაზაში ამის მოგროვებაზე მუშაობდნენ. დღეს ამის პრობლემა აღარ არის, დღეს სხვა მექანიზმები არსებობს ამისთვის, მაგრამ რეალურად სერიოზული ორგანიზაციები ბაზებს ქმნიან ფინანსებით. ისინი ყიდულობენ ადამიანების რესურსების ბაზებს. ეს არის ყველაზე ძვირფასი, რაც შეიძლება დღეს ბიზნესისთვის შექმნას ადამიანმა. აი ეს ბაზა. იმიტომ რომ ბაზა არის კლიენტი, მეგობრებო. და კლიენტები კლიენტი ყველა საქმიანობაში, ყველა ბიზნესში, ყველა ორგანიზაციაში, ყველა მიმართულებაში და ყველა სისტემაშია საჭირო დღეს. შეიძლება კლიენტი ქუჩიდან შედიოდეს მაღაზიაში რომ პროდუქტი იყიდოს, მაგრამ ყველაფერი ხომ ყובהზე არ გადადის, არის ორგანიზაციები, არის სისტემები, სადაც კლიენტი მოსაძიებელია და უმრავლესობა ბიზნესი არის ამაზე აგებული, ხო? რამდენად გააქვს უნარი კლიენტების მოძიების, მათთან მუშაობის ამ ბაზების გამდიდრების და ასე შემდეგ. ამით ახარ შენ შეფასებულიც, დაფასებულიც და ამ კუთხით უხდიან ძალიან ბევრ ადამიანს დღეს ხელფას სამსახურში. აღარ მოყვები ბანკების სისტემაშიც იგივეა, რომ კრედიტორები ნაყავდეთ ბევრი და ამ შემთხვევაში კრედიტ ოფიცერი მუშაობს და აქვს ხელფასი შედარებით განსხვავებული ვიდრე ჩვეულებრივი ოპერატორს, ხო? და ასე შემდეგ. ამიტომ მეგობრებო, აი ამ ბაზებთან მუშაობა, ადამიანებთან მუშაობა, კლიენტების მოზიდვა და ასე შემდეგ, ეს არის ერთი მთლიანი პროფესია გაყიდვების მენეჯერებს. ეს არის მთელი აკადემია დღეს ფათაშორის ტრენინგების სფეროში, კოუჩინგის სფეროში და აიღეთ ნებისმიერი მიმართულება, სადაც შეიძლება ადამიანმა რაღაც ისწავლოს თუნდაც ონლაინში, ხო? პირველ ადგილზე დგას
გაყიდვების სისტემის შესწავლა. Да и сети конкуренция ам системаში რომ ძალიან დიდი არის მექანიზმი როგორ ვასწავლოთ აქტიური გაყიდვები პარტნიორებს. Ай ხა დღეს მაგალითად ჩვენი კომპანია რასაც ქნის ახალ სისტემას ქნის ტრენინგების სისტემას. Первый, რასაც ისინი აკეთებენ, ეს არის გაყიდვების სისტემა. Ორგონიათ რაღაც განსხვავებული იქნება. ეს იქნება გაყიდვების სისტემა, რომლისთვისაც დღეს მუშავდება ახალი პროგრამა. Именно ро базарзе არის ძალიან დიდი კონკურენცია კლიენტთან დაკავშირებული და ამიტომ ის კომპანია რომელიც სიახლეს შემოიტანს ახალ მიდგომას შექმნის ხო ახალ მიმართულებას მოიფიქრებს რაღაც ინოვაციას მოიგონებს ხო იმ ის არის გამარჯვებული ბაზარზე კლიენტების მოზიდვაში ამიტომ ჩვენ ძალიან გვაინტერესებს კომპანიამ რა დანერგა ახალი გარდა იმისა რაც ჩვენ ვიცით და გარდა იმისა აქვე მინდა გამოგიცხადოთ და გითხრათ გარდა იმისა რაც ოფიციალურად დაგეგმილი არის კოუჩინგის სისტემაში გაყიდვების ტრენინგები, რომელიც პირდაპირ ადამიანს იქვე მოახდეს ადამიანის ტრანსფორმაციას ტრენინგების პროცესში, როგორ შეიძლება გახდეს მაღალი კვალიფიციური გაყიდვების ჩემპიონი. Აი ეს არის პროგრამა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ჩვენ ამას აუცილებლად გავივლით, უკვე ეს იქნება შემდეგი ეტაპი გაგრძელება იმ საბაზისო პროგრამისა, რომელსაც ახლა გავდივართ, ხო? Ასე რომ მეგობრებო კომპანიასთან თანამშრომლობა და პარტნიორობა დაკავშირებულია თქვენ განვითარებასთან და ისეთი უნარების განვითარებასთან, რომელიც ნამდვილად გამოგადგებათ ნებისმიერ სფეროში. Именно რომ კიდევ ვიმეორებ, კლიენტის მოზიდვა და კლიენტთან მუშაობის უნარები არის ძალიან მაღალკვალიფიციური ტრენინგები, ძალიან მაღალკვალიფიციური კატეგორია, რომელიც თვითონ ადამიანს აქვს. Амит დღეს გასაუბრების დროს პირდაპირ ფასდება თანამშრომელი, რა სამსახურშიც არ უნდა მიიხვიდე თქვენ გასაუბრებაზე, ამ კუთხით მაინც მოგიწევთ გასაუბრების გავლა და თქვენ იქნებით ძალიან მაღალ დონეზე. Ай მინდა გითხრათ, იმდენად ისწავლით და განვითარდებით ჩვენს კომპანიაში. Ай ასე, იმისათვის რომ ჩვენ ამ ნაწილში ძალიან განვითარებული პარტნიორები ყავდეს, რა თქმა უნდა, აი ისინი რაც მე ჩამოვთვალე, ეს 7 მიდგომა სპონსორისგან, ხო? როგორი სახით შეიძლება კლიენტთა სიაზე მუშაობა, უკვე ამაზე მიდის ლაპარაკი და მე ვფიქრობ, რომ კლიენტთა სიაზე მუშაობა როგორ უნდა შევადგინოთ ეს ბაზა, სად უნდა მოვიზიოთ ესეთი კლიენტები. ძალიან დიდი არის დღეს არეალი, მაგრამ კიდევ მეორებ, არის უდიდესი კონკურსი კლიენტებთან დაკავშირებით. ამიტომ ვისაც აქვს სწორი სტრატეგია, მიმზიდველი ფორმატი, მიმზიდველი ფორმატი კლიენტისათვის შექმნილი, იქ მიდიან ყველაზე მეტი კლიენტები და მე ვიცი და მაქვს უკვე ინფორმაცია, რომ ჩვენი კომპანია ამაზე ძალიან სერიოზულ ცვლილებებს აკეთებს. Да, ის პროგრამა, რომლითაც ერთ-ერთი ჯგუფი ჩვენ კომპანიაში მუშაობდა, ლიდო გენერაციის პროგრამაც არის ახლა ახლებურად გაკეთებული, მეგობრებო. ლიდო გენერაციის პროგრამა აქვე მინდა გითხრათ, არის გამზადებული კლიენტების ბაზა, გამზადებული, რომელიც უკვე იცის, რატომ მოდის შენთან და შენ რომ პროფესიონალურად უნდა იმუშაო ამ კლიენტთან და რომ შენ გექნება შანსი რომ ამ ადამიანთან ერთი რომ სწავლობ და ვითარდები, ეს ერთი მხარეა და მეორე რომ შენ იქნე შენ შემოსავალს და არავინ არ იცის ამ კლიენტებიდან ვინ გამოთქვას სურს რომ შენი გუნდის წევრი გახდეს და აი ასეთი უცხო საზოგადოებიდან რომელიც თავისი სურვილით მოვიდა სოციალურ ქსელებიდან არავინ არ იცის როგორი პროფესიონალური ძლიერი ოცნების გუნდი შექმნათ თქვენ. Ай ეს არავინ არ იცის, მაგრამ უშრომელად მუშაობის გარეშე, შრომის გარეშე არაფერი არ ხდება, არაფერი არავისთან არ მოხდება. თავარია გადაწყვეტილება მიიღოთ, ჩაერთოთ ამ პროცესებში, თან ვისწავლოთ და თან ვაკეთოთ საქმე. ამასთან დაკავშირებით ჩვენ აუცილებლად შევხვდები მე ჩემ გუნდს, ამასთან დაკავშირებით ჩავატარებ სპეციალურ შეხვედრას და აი აქ უკვე მეგობრებო, აი ეს კოლ ცენტრი, რომელიც მე მინდა რომ გავაკეთოთ, ეს არის კომპანიის გეგმა. აქ ნამდვილად შევარჩევ პარტნიორებს, რომლებსაც რამდენიმე კრიტერიუმი მაქვს შემუშავებული, რის მიხედვითაც ეს პარტნიორები ამ ცენტრში იმუშავებენ. ეს ცენტრი იქნება ფიზიკურად, სხვადასხვა ქალაქებში იქნება თუ ონლაინით იქნება, ამას იმის მიხედვით გადავწყვიტავთ, რა სიტუაციაც იქნება ჩვენს ქვეყანაში. მოგეხსენებათ, რომ ოფისების გახსნა დაკავშირებული არის იმ შეზღუდვებთან და ასე შემდეგ პანდემიასთან დაკავშირებით, ამიტომ ყველაფერს უნდა მოვერგოთ. Да ხანდახან არის ხოლმე რომ ჩვენ არ მოგვეწონა ონლაინ სისტემა, გულიგწდებოდა რომ ოფისებში აღარ მუშაობდით, მაგრამ ამანაც თავისე მურად ძალიან დიდი შედეგი გამოიღო, მინდა გითხრათ. უდიდესი განვითარება მივიღეთ,
უდიდესი ზრდის ситуация ხონდა რომ გაზრდილიყავით კიდე სხვა ნაწილში სხვა სფეროში რაც შეეხებოდა ამ ვირტუალურ მუშაობას და მე მადლობელიც კი ვარ ამ ყველაფრის რაც მოხდა თუმცა კარგი იყო რომ არ მოხდა იყო ეს პანდემია მაგრამ ფაქტია რომ ეს არის აბსოლუტურად ახლებურად განვითარებული გუნდი რომელიც დღეს ონლაინში ასე აქტიურ მუშაობას ატარებს და ჩვენ შეგვიძლია ამ საკითხებზე შემდეგ ამ შეხვედრებზე კიდე ვილაპარაკოთ თუმცა ძალიან მინდა რომ ამაზე ძალიან დიდი ყურადღება გავაკეთოთ. გაყიდვები მეგობრებო, კლიენტი და გაყიდვები არის დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ზოგადად ყველა ბიზნესში და იგივე იმ ორგანიზაციაში, სადაც შეიძლება გადაწყვიტოთ და მუშაობა გინდოდეთ, ხო? ასე რომ ასე ძალიან ხშირი არის შემთხვევა, როდესაც ადამიანები პრაქტიკას საკუთარ ოჯახის წევრებზეც გადიან. როგორ იმუშაონ, როგორ ილაპარაკონ, როგორ ჩატან პრეზენტაცია, როგორ შესთავაზონ პროდუქტი. მე მქონდა ასეთი შემთხვევა და არაერთხელ და ხშირად უკვე ხშირია ეს ჩემს გარშემო გარემოცვაში, როდესაც ჩემი ნაცნობები და ახალგაზრდა გოგონები და ბიჭები იწყებენ ბანკში მუშაობას, ბანკი ამას არავალდებულებს, რომ შენ ყოველდღე უნდა მომიყარო რამდენი კლიენტი, თუმცა არის იქ ნაწილი სფერო, სადაც ეს ვალდებულებები ნამდვილად აქვთ, ხო? მაგრამ იმდენად აქვს გამომუშავებული, რომ ამ საკითხებზე ვინმეს უნდა ელაპარაკონ, მე თვითონ გავხდი აი ამის ასე ვთქვათ მონაწილე, ერთ-ერთ ოჯახში სტუმრად მისული, როგორ დამიჯდა მე ახლობლის შვილი და მთელი ბანკი, სადაც ეს მუშაობდა, ამ ბანკის უამრავი სერვისების მთელი პრეზენტაცია ჩამიტარა. მე მას ყურადღებით მოусმინე, პატივი ვეცი მის აი ესეთ მართლა ძალიან მაღალ დონეზე მომზადებულ პრეზენტაციას, ნამდვილად მოусმინე და იმანაც იცოდა რომ შეიძლება მე ამ ბანკის სერვისებიდან არაფერი არ მომერჩია და იმ წუთში მე არ გადამეწყვიტა, მაგრამ იმდენად უნდოდა მას რომ ეს გაეკეთებინა. იგი წარმოიდგინეთ რომ ადამიანები სამსახურებში რომ მუშაობენ, მიუხედავთ იმისა რომ ისინი მოჭრილ ხელფასი არიან, ну თქვა 300 აქვს ლარი, ან 600 აქვს ლარი, არა აქვს მნიშვნელობა. ის ამას მაინც აკეთებდა სამსახურის გარეთ, სამსახურის გარეთ. იმდენად შეიძლება ხორცა მისი ფუნქცია აი ამ ბანკის თანამშრომლის, ხო? და თუ კი შენ აი ამ კომპანიაში, რასაც დღეს ქვია ჩვენი პლატფორმა, Skyward Community-ში, შენ საკუთარ ბიზნეს აკეთებ და მერწმუნეთ, ის სამუშაო, რასაც ისინი ატარებენ თქვენ რომ ამ კომპანიაში ჩაატაროთ, გექნებათ 10ჯერ მეტი შემოსავალი. ერთხელ და ორჯერ მეტი კი არა, 10ჯერ მეტი შემოსავალი გექნებათ. ვიდრე აქვს აი იმ ოპერატორს და იმ კრედიტ ოფიცერს, რომელიც იმ ბანკში ზის და ნამდვილად არის ხანდახან მათი შემოსავალი დამოკიდებული მისგან მოძიებულ კლიენტზე. რამდენ კრედიტს გასცემს. ეხლა ცოტა შეიცვალა ბანკებში სიტუაცია, მაგრამ აი ეს პრინციპი დღემდე მუშაობს. ასე წრთნიან, ასე ვთქვა, ну ასე ქვია, ხო? ასე ატრენინგებენ და წრთნიან თავის თანამშრომლებს, რომ სადაც არ უნდა წავიდეს ის ოჯახშიც კი როცა სტუმარი მოდის, ლაპარაკობს იმ სერვისებზე, რაც თქვათ, მაგალითად საქართველოს ბანკს აქვს. ყველა მისი საქართველოს ბანკის სერვისი 24 საათი ვისმენთ ტელევიზორში, ყველა ბროშურაშია, ყველა ფლაიერში შეგვიძლია ვნახოთ, ყველა ბანკში შესვლა გამოსვლაზე ვნახოთ. მიუხედავად ამისა, თანამშრომლები ცოცხალ რეკლამას აკეთებენ მაინც ამის შესახებ. გამიგეთ? დააკვირდით ცხოვრებას, დააკვირდით ყველაფერს, სად რა მიმდინარეობს, სად რა ხდება, დააკვირდით და მიხვდებით, რომ ამ პლატფორმაზე ბევრჯერ მეტი შესაძლებლობებია, ბევრად უფრო სერიოზული სარფიანი წინადადებებია. დააკვირდით, გამოიყენეთ, მეგობრებო, შეისწავლეთ, ითანამშრომლეთ ჩვენთან და მერწმუნეთ, რომ იქნებით ძალიან კმაყოფილები იმითი, რომ თქვენ საერთოდ მოხდით ამ კომპანიაში. მე დღევანდელი შეხვედრა მინდა ამით დავასრულო და დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე, მომავალ პარასკევამდე. ვეცდები რომ შემდეგ პარასკევს კიდევ უფრო აქტუალური თემით გამოვიდე თქვენს წინაშე და ის ახალი გეგმები და ამოცანები რომელიც აქვს დასახული ჩვენს კომპანიას თუ კი იქნება ამისთვის უკვე მზაობა ამისთვის რა თქმა უნდა გავაკეთებთ სპეციალურ შეხვედრას და ჩვენ ამის შესახებ ვისაუბრებთ და მე აქვე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო ადამიანები რომლებიც იმუშავებენ დღეს ამ ცენტრში რომელიც ლიდოგენერაციაზე მუშაობს, ნამდვილად სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით უნდა შევარჩიოთ. უკვე ასე არის საქმე. ასე რომ დიდი მადლობა, მოემზადეთ ყველას, ველოდები თქვენი სურვილის, თქვენს გამოხმაურებას და მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. მადლობთ ყურადღებისათვის.